Pirul era mitul de mega gita, ucat trăvat. Sozar. Is tema vinația, ați curte bis canonis, ca dacă te stau. E salsa harum, e ce-i poziția, e canonii argadai hedeba, exact, argadai hedeba. Da, mă zic. E cum și-o tweet, comentarii, tu și-ai gita că bine, tweet, gage, comentarii, nu-i nașini comentarii, tu și-i. Acum, da, mi-am mai zis, te și-mi și-l va biro, ți-ai cum, ca pe odmă, la tema zi, și-i le mai pot. Dar asta e mația, suot. Ola temaze შეიძლება dialogში შევიდეთ თქვა იგი პატიმრებთან თუ მათ. Am temaze dialogი არ იქნება. Დაუგებარი ყავს უთრო ჩემთვის. Და მეორე თემა ვნახე რაღაც რომ თითქოს საგადასახადო კონტექსტში რაღაც ცნობები შედის თუ და რაღაც ცნობები შედის რა ხდება. რაღაც გამჭვირვალობა მოგვითხოვიან თუ რაღაც მეტი. Არა. Აქ არის საგადასახადო საიდუმლოებაზე ზოგიერთ უწყებას მიუწვდება ხელი ზოგს არა. Მაგალითად ტოლებთან და გასახლების სამინისტროს აინტერესებს ინფორმაცია კონკრეტული იძულებით გადაადგილებული პირის შემოსავლების შესახებ, რომ ამის მიხედვით მათ გაატარონ ღონისძიებები, მაგალითად პირობითად პირველ რიგში მისცემ თუ არა საცხოვრებელი ფართობი. Რატო არა ინფორმაცია არაძლებთ თუ რა? რა ხდება? არა, ვაძლევთ ამისთვის გამნი შეცვალოთ თუ რა ხდება? Samtarul დაწესებულებების ნაწილს აქვს წვდომა ინფორმაციაზე, ნაწილს არა აქვს. Da, არა, ვისაც ჭირდება ინფორმაცია მიეწოდეთ, მაგრამ ხო ჭირდება რატომ? Კანონში უნდა ამას დაუგებარი არა, არა, მე ვნახი გუშინ სიუჯეტები, რაც გაუგებარი იყო. Am მომენტში ჩვენ არ ჭირდებოდა და უდა ჩაწერეთ რაღაც სამინისტროები და უწყობების ხოლმე. Სახალხო დამცველმა თქვა, მართალი ძანდებით, მეც არ ვიცი რა უშუალოდ როგორ მოხდა ეგ სახალხო დამცველი და არა, ჯერ წინასაც გაიარეთ მომეც მე უწყობებს შეუთანხმეთ და მე გააკეთე ინიციირება კანონპროექტების. Ვისაც არ ეზარება კანონპროექტის ცვლილებას აკეთებს. Გუშინ ქურდების თემა თუ დაწამოძიეთ, რა გაუგებარი იყო აბსოლუტურად და ვიღაცას თუ არ ვიცი. Და მე რამაც სიუჯეტები ვნახე, ვიხილეთ რომ გადაიხედებათ, ვარ გადაიხედება. Სო და ეს რადგან ვიცით რომ არაფერი არ იცვლება და არ გადაიხედება, რადგან მაგაზე ნუ გავფიქროთ. უმრავლესად საფიქრები გვაქვს, ხო, ჩვენ ეხა ვმუშაობთ აქტიურად ინტენსიურად ეკონომიკაზე, სამუშაო ადგილების შექმნაზე, ამ წარმოების გახსნაზე და ამ დროს ეხა რაღაცა უაზრო თემები მესმის.